საგამშვიდობის ქალბატონებო ბატონებო დასრულდა მატჩი რომელმაც გარკვეული ინტერესი როგორც გარკვეული ინტერესი ასევე გარკვეული მითქმა-მოთქმა გამოიწვია საფეხბურთო წრეებში მიუხედავად ამისა ჩვენ მიუხედავად იმისა რომ დასრულდა მატჩი ჩვენ რა თქმა უნდა ვაგრძელებთ საფეხბურთო საღამოს და ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან საფეხბურთო ექსპერტი ბატონი ვასო ზარეული ბატონი კობა და რა თქმა უნდა ბატონი ბატონო ვასო როგორ ბრძანდებით სახლში კარგად ვის ვაიღლახით თუ გადაიტანეთ ის სერვანდი სახლი და ერთ სახლიდან მეორე სახლში საინტერესოა ოჯახში ხომ ხართ კარგად ბავში როგორ არის კარგად რაოდენ გასაკვირი სან უნდა იყოს თქვენი ბავში რომ აქ იყოს სიამონებით მოეფერებოდი უწო გენათალე მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დაძაბულ რეჟიმში ვიმყოფებით, ჩვენ რა თქმა უნდა დღეს საშუალება გვექნება, რომ ჩავთოთ სხვადასხვა ფანკლუბებიდან, გულშემატკივრები, მაგალითად საფრანგეთის ფანკლუბიდან, საფრანგეთის ფანკლუბიდან ჩაგვერთვებიან საფრანგეთის ნაკრების გულშემატკივრები, როგორც ბიჭუნები, ასევე გოგონები, ასევე იტალიის ფანკლუბიდან ჩაგვერთვებიან როგორც ბიჭუნები, ასევე გოგონები, გულშემატკივრები, ხოლო ჰოლანდიის ფანკლუბიდან ჩაგვერთვებიან ბიჭუნები და ბიჭუნები, რა თქმა უნდა. ჩვენ რა თქმა უნდა, ასევე გვექნება საშუალება, რომ ვესაუბროთ ტელემაყურებელს სატელეფონო ხაზზე, დაგვირეკეთ და გამოთქვით თქვენი აზრი ამ ჩემპიონატის შესახებ. მანამდე სანამ კონკრეტულ შეკითხვაზე გადმოვიდოდე ბატონებო, მე ზოგად კითხვას დაგისვამთ, რა აზრი ხართ საერთოდ ამ ჩემპიონატზე? Ну მე ვიტყვი თუ შეიძლება. Ну რაზე მე საერთოდ ბავშვობიდან მიყვარს ფეხბურთი და ბავშვობიდან ესე იგი მე ფეხბურთში გათვითცნობიერებული ადამიანი ვარ, შეიძლება ითქვას, რომ ფეხბურთის მცოდნე პროფესიონალი ადამიანი ვარ. Ну რაზე არის ლაპარაკი საერთოდ? Რაზე არის ლაპარაკი? Მე ამ სოფლიო ჩემპიონატს პროტესტის ნიშნად არ უყურებ. საინტერესოა. მიზეზი არის ის, რომ რონალდინიოს ხალხო, რონალდინიოს, ვისაც ფეხბურთი გესმით, რონალდინიოს რომ ნაკრებში არ წაიყვან, მსოფლიო ჩემპიონატზე არ ათამაშებ, ხო? ისეთ ხორვატიის ნაკრებს რა უთხარი მე? რა უთხარი? რაკრას ხორვატიის ნაკრებს? არა, რაკრას ხორვატიის ნაკრებს? რონალდინიო არ აყავს, ძმები შუკერები გამოეთიშენ ასპარეზობას. მალდინი, ძოლა, ეს კოაჩი რას ფიქრობს? ან ეს წვნელი სონი ერიქსონი. რას ფიქრობს? საერთოდ მე არ მეთქვი. რა არის? აღარაფერს ამო ბატონო ტაფარელზე და ბალაკზე. საინტერესო მოსაზრება ქონდა ბატონ ვასოს. ბატონ კობა, თქვენ რა სიტყვით? ან ბატონო, რაღაცას მე საერთოდ არ მომწონს ეს მსოფლიო ჩემპიონატის მსვლელობა, ეს არასოდეს დაიწყო საერთოდ, იმიტომ რომ გაყიდული თამაშების რიგი წავიდა მე ერთმანეთს. ეხლა ნუ რავი ნუ მეტყვით, რომ ესპანეთმა თამაში არ გაყიდა. ნუ რავი ნუ მეტყვით რა? ვერავინ შეგეძლოთ ადამიანო, შედაუცილო თამაშს რო ყიდი, უკეთეს რას ყიდულობ? გამაგებინე, უკეთეს რას ყიდულობ? აი ეს ჩემი მოსაზრება. ბატონ კობა, თქვენ რა კომენტარს გააკეთებდით? მე ჩემპიონატი მომწონს, ნორმალური ჩემპიონატი ამბობენ მხოლოდ იმას, რომ თითქოს და ბურთები არ ვარგავ, მე არ ვეთახმები. იმიტომ რომ ბურთი არის დაწესებული მოხარშული ტყავისგან და მოგახსენებათ ჯანმრთელობისთვის მოხარშული არის ძალიან კარგი, ნაკლებ ქოლესტერინებს შეიცავს, ვიდრე შებოლილი და შემწვარი. რა თქმა უნდა, ორი აზრი არ არის იმაში, რომ ჩეთ ყურში არგეს, ის ყური არგე, პროდიუსერის ხმ არგეს. რა და რა, ბიჭო, ვიღაცამო შეთქვით დაგდო. რა თუ რა უნდა, რა ბოდია თულა უსმინო. შენ ვიღაცამ გამორთულია კიდე პირველად და გიყურებენ. ბიჭო, დაიღალე ნორმალურად, ბიჭო, დაისახო. პროდიუსერის ლაპარაკი შოთაში შევიდეს. აი, რას მიყურებ, ხედავ. ტაქსი, გაჩერე ტაქსი რა. გაჩერე. საინტერესოდ მიმდინარეობს ჩვენი საუბარი, როგორც ხედავთ, გარკვეული დაღი დაესვა ამ გადაცემას, ამ პროდიუსერის შემოვარდით, თუმცა რა თქმა უნდა საუკეთესო სურვილებით ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას და ახლა ჩვენ საშუალება გვაქვს ზარი შემოუშვათ სტუდიაში, თუ შეიძლება გისმენთ. გამარჯობა. დიახ. ესე იგი რა მაინტერესებს, 50 ლარი მაგდა. აი მაგალითად ბრაზილიის წაგებაზე რო დავდო, რას ფიქრობთ თქვენ?
ჩემი აზრით ძალიან სარისკოა, იმიტომ რომ ფეხბურთია, ყველაფერი ხდება, ბურთი მრგვალია. გასაგებია და მაშინ ინგლისის ფრეზე რო დავდო? რა თქმა უნდა, სტუმრების დამეთან ხმებიან რომ ესეც სარისკოა, იმიტომ რომ ბურთი მრგვალია. მაშინ ქალებშიო წავიდე. რა თქმა უნდა, ეს უფრო მეტად სარისკოა, იმიტომ რომ ქალი მრგვალია. რა თქმა უნდა. საინტერესო ზარი იყო. შეიძლება შემომეწერე და ზარი ბოდიში და თბილისის ელეგანციო ბოდიში ყოველდღე და უბრალოდ ვერ გამოვედი. საინტერესოა. მე მინდა ჩემი აზრი გამოთქვა ფეხბურთზე. ძველი ფუტბოლისტები ჩვენთან ამოდიოდნენ რაღაცას მეკითხებოდნენ. თო რა არის ახლა ისე? ეს ჩემპიონატი მე ან მომწოს თო. თავდასხმელი რომ მიიღებს ბურთს ხო? უტყამენ ეგრევე. ჩამოიღე მოტრუალდი და დაარტყი მე რე ხო? შეიძლება. საინტერესოა. ელემენტარულია, ელემენტარულია უფრო. აი ესე რაღაცა იყო. მიტომაც თამაში არის აფრიკაში. შრალია, ჰაერი შრალია ბურთი. მოძრავი და მოცელი. აი ევროპაში რა იყო თამაში კიდე მეც სხვა. წუმაა და სობელია ბურთი და შეიძლება ვერ დაარტყა. ელემენტარულია. დაინტერესდა. რამინა გითხრა ახლა სანამ დაამთავრეთ გადაცემას რა ლუძაოთში გავარდები კაი თებზი ბუხაკაკური და კაი თავზი ხო რა სიამონდი სიამონ დიდი მადლობა რომ თქვენი აზრი გამოთქვით არაფერს ბოჭოი არის სიამონდობა გავარდე არაფერს კოჭოია არაფერს კოჭოია ესეთი მოსაზრება გამოთქვა ჩვენმა მაყურებელმა რა თქმა უნდა საინტერესო გადავიდეთ ჩვენ საუბარზე რაოდენ გასაკვირი სამ უნდა იყოს პატრონო სტუმრებო წლევანდე ჩემპიონატში ძალიან საუკეთესო შტაბეჭდილება მოახდინა ჩემზე პირადად იაპონიის ფეხბურთელმა ჰონდამ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ამაში ვეთანხმები, არაჩოულებრივი, არაჩოულებრივი იყო, გაითამაშა ჰონდამ. რა თქმა უნდა. დაიწყო თავიდან ჰონდამ გადააწომა მიცუბიში პაჯეროს. მიცუბიში პაჯეროს შეიჭრა ნახევარდაცვაში, გადააწოდა ტოიოტას და ტოიოტამ თავისი მაკრატელათი დაარტყა ისეთი ფინტ რო იტალიელი ჩიკვეჩენტო გაგიმებული დატოვა ბარს. ეს იყო არაჩოულებრივი. ამას გაკონი მიცნავთ თაიყო რა თქმა უნდა ამ თამაშზე თუმცა ამაზე საუბარი შემდეგ გავაგზავნოთ ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს საფრანგეთის ფან კლუბიდან ჩავრთოთ ფან კლუბის წევრები ჩვენ ახლა თუ გესმით ჩემი რამდგომარეობა მან რა სამბობენ საფრანგეთის გულშემატკივრები გესმით ჩემი ალბათო დეიდა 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 სამწუხარო ტექნიკური ხარვეზია ტექნიკური ხარვეზის გამო ჩვენ დროებით შევწყვეტ ამ ჩართვას და გადავიდეთ ჩვენ შეგვიძლია ახლა რა თქმა უნდა ჩავთოთ შემდეგი მაყურებელი გისმენთ ალო ალო რა არის მართლა მადანა მაგ? რა არის რა ხდება? საფრანგეთმა წააგო და მეც წამაგებია. მაგი მწვრთნელი როა დომენიკი, მართლა დომენიკი მაგი. მას სექსუალური კაცი მაგ. მაგას ანელკა გეცა. საინტერესო სატელეფონო ზარი მოვისმინეთ და საინტერესო მოსაზრება მამართა დომენიკი მა მასექსუალური კაცი მა დამეთანხმებით საინტერესო იყო საინტერესო თუმცა ჩვენ ახლა კიდევ გვაქვს საშუალება ჩავრთოთ სატელეფონო ხაზზეა ბაკალბატონი თუ არ შეგა გამარჯობა გენაცვალე საფეხბურთო საღამოა დიახ ტელეფონზე მინდა თახის ჩარიცხვა რა თქმა უნდა დიახ საინტერესო იგი 58 12 10 წინ 851 851 დაელოდეთ ჩაგერიცხება დიდი მადლობა რომ დაგეგმოთ ჩვენი მომსახურებით ეს არის ძალიან დიდი მადლობა რომ ესეთი კარგი გადაცემები გაქვთ და აი ესეთი რა ვიცი ყველაფერი დიდი მადლობა უღმესი მადლობა მადლობთ მაგასე 855 და ასე შემდეგ შემდეგ ჩვენ გადავდივართ სხვა საუბარზე დიდი ბოდიშ შემას გამოხატო კიდევ ერთხელ თუ შეიძლება მე მინდა საფრანგეთის წაგებაზე ვისაუბროთ ახლა ფან კლუბის წევრებს ვადანებდი თუ და იცით რისი ბიზნესი გახდა საფრანგეთის წაგება? თამაშის დროს მეკარეს დასავლეთ ტრიბუნიდან ვიღაც ავაზაკი სარკით უჭყუტუნებდა მზეს თვალებში. ასე უჭყუტუნებდა.
კიდე კაი, ეხლა ძალი თვალით ვერ ხედავს ეხლა ის მეკარე საფრანგეთის და იმ თვალში უწყუდურნადა, თორე სერიოზული შედეგი წააგებ და გეუბნები. А, საინტერესოა და მე ვფიქრობ, რომ ამან გარკვეული დაღი დაასვა. გარკვეული დაღი რა არის? ესე იგი დაიწყეს. რა თქმა უნდა. მე ვიტყოდი, რომ მაგ ბატონო თქვა, ისე რა არის? მე ვიტყოდი, რომ ბევრი წარუმატებლობის ბევრი ფაქტორი არსებობს საფრანგეთისა, თუმცა აღნიშნავ ერთს, კერძოდ იმას, რომ მეკარეს გარდაიცვალა мама. Daia ma ganapiroba is rom sapragetba verita masa. Mi ar vambop imas rom mekare mamis siklus ganisti da ara. Ubravot mas aqs akhla gasaketebeli khelexi 300 katsiani da autsilvat unda ishovos 60 kilogrami tevzi. Albat dacirdeba 1 20 25 kilo khortsi dacirdeba. Ra vits ase da gvinoze sats gaushva nai amas bicho. Mi ar vesa. Nemuri akhagazo nakan davaleben da moidaven gibo. Akhagazo da ar getakh. Tkveni asvia. Da getakh me tusheileba rogoz tekhudis eksperts tusheileba ორი სიტყვა მაქმევით მიგონი ხო? ესე იგი რაში იყო საქმე რა? მე ეს იყო ყველაფერი, ეს იყო პენალტის ბრალი. 11 მეტრიდან რატო დაარტყმევეს პენალტი? რატო დაარტყმევეს 11 მეტრიდან პენალტი? და არ იყო იქ მანძილი? დაარტყი პენალტი 20, 25, 30 მეტრიდან. ნახეთ გამეორებას იქ არის ძილი. რატო არ დაარტყო? თან ჯერ რო უთხა. ნუ დაარტყო უთხა და თან ნასოქს. ნასოქს რო უთხა თან ის ბუფონი ტაფარელი და მე კი არა მაგ ბურც პატა ბურჭულაძე ვერ აიღებს კაცო. რა თქმა უნდა, ვეთანხმები ბატონ მასოს, ბაატა ბურჭულაძე ნამდვილად ვერ აიღებდა ამ ბურთს, ორი აზი არ არის საფეხბურთო წრეებში, ცნობილია. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს კიდევ ერთი მაყურებელი ჩართოთ, გისმენთ. ალო! დიახ? ალო, მოგესალმებით, ჩემი დედა სპეცა ვარ სასტავ, ძალიან მიყვარხარ და გიყურებთ მართლა ყოველდღე და. ეხლა რა ხდება, იცი სანდრიკ? უფრო შეთან მეკლება, შეკითხვა და ისეთი პოტიკა. მე ახლა უღურებ და დატებული მქონდა, გამი, გა ჩემი დედა სპიცა ვარ, იმაზე რა ქვია, გერმანიას ბალეში ყოფდი, მაგრამ 8-3 გუნდი 3 წელი, თო, ჩემი დედა სპიცა. რა გამიკეთეს, თო? აა. მისმე ჩემი დედა სპიცა ვარ? აა, გისმეთ, ავტომატურად საუბრობთ, მე გისმე. პროსტა დატებული მქონდა და რა გამიკეთეს წავალ. პროსტა სადაც ვნახავ, მაგათ ვაწყე, მაგარს ვაწყე, იე, მაგათ რა. პროსტა ჩემ ხან გადაეცი ჩემი დედა სპიცა ვარ და. პროსტა რა სერჩოთ, აი პენალტი რო დაადებინა, საჭმა. რა სერჩოთ, აი, პროსტა რა უნდა და რა სერჩოთ და რა სერჩოთ და რა კაკრეხილებოდა თო. საინტერესო ზარი იყო. ჩემი და ეგრე ხო არ არის თო? ეგეთი უციკი და შვიდი. აა, კარგად ზანდებოდეთ, საინტერესო ზარი იყო. ჩემი დედა სპიცა ვარ, რა სერჩოდა, რა სერბძოდა, რა სერკაკრეხილებოდა, მე მგონი საინტერესო ზარი იყო. აა, ბატონებო, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს და ვაგრძელებთ იმით, რომ მესიზე უნდა თქვათ რაიმე. რაიმე ისეთი, რაც შეაფასებს ამ ფეხბურთელს. მე მგონი მესის ქონდა ძალიან ბევრი ნიგზიანი ნაჭამი. და მესი საერთოდ აწუხებს ნაღველი, მე რანდანაც ვიცი და როცა ადამიანს გაწუხებს ნაღველი, გაქვს შეტევები, როცა გაქვს შეტევები, აი ხარ აფსაიდში ფაქტიურად. აი ამან განაპირობა ის. რას ამბობს, კაცო, გამაგიჯებს ეს კაცი, ფეხბურთი. საინტერესოა ორივე საზრი. ფეხბურთის აზრი არ არის ეს, ვინ არის როგორც ექსპერტს მომისმინეთ მე. რას ქვია, ნაღველი ქონდა გაგიზიანებული, რას ქვია, ნაღველი ქონდა გაგიზიანებული. 81-ში, ბატონო თანდო. აა, ბატონო თანდო, ნამდვილად, აა, ბატონო თანდო. ნამდვილად. 81-ში. აა, 81-ში დინამომ რო აიღო თასების პრობელთა, თასების პრობელთა, თასების თასი. აა, მაშინ გაბელიას აქ ხონა ნაღველი ვერ გავიგე? მაშინ არა, არა. აა, შეგეძლოთ. თუ რა ვერ გავიგე? რა, მისი ბრალი არის, ვერ გავიგე. ეს არის უმსგავსობა, ეს არის ყველაფერი შუკერის ბრალი. შეიძლება ამ სიტყვაზე
ფედერაციაში დათმა შეიძლება, თუმცა მიუახლო და ისე ადვილად აუარა გვერდი მეტოქეს, რომ მეტიც არ შეიძლება. ბატონიკოვა აქტიურობს, შეიძლება აქ დარწმა. რა თქმა უნდა, დათმა შეიძლება, მაგრამ არ უკანს, იმიტომ რომ დაახანა, რა თქმა უნდა, დასასვამს ეს გარკვეულწილად დღევანდელ კამათს. ჩვენ რა თქმა უნდა ვახსენებთ რეპორტაჟს, ჩვენ რა თქმა უნდა საუბარს ვამთავრებთ, იმით რომ მეორე ტაიმში ჩავერთვებით და კიდევ გავაგრძელებთ. კარგად ვზრუნდებოდეთ, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ესენი კიდევ გავაგრძელებენ საუბარს, შეიძლება რა თქმა უნდა არასწორადი ხელი მოხდა, ეხლა ჩვენს ფლოს ახლა არასწორადი ხელი მოხდა, ასევე ბატონ გობას ჩვენ ვამთავრებთ რეპორტაჟს, კარგად ვზრუნდებოდეთ.